სამი ხანა. ადრეული მე-19 საუკუნის არქეოლოგია დამაბნეველ გამოცანას წარმოადგენდა. ევროპული წარსულის შემსწავლელთაგან უმრავლესობისთვის ნამდვილი ისტორია იულიუს კეისრითა და რომაელებით იწყებოდა. რადგან ამაზე ადრინდელი არაერთი არქეოლოგიური ძეგლი არსებობდა, მაგრამ ყველაფერი, რაც კეისრამდე იყო, გაპრიალებული ქვის ცულები, ბრინჯაოს ხმლები და ხშირად საოცრად დეტალური ორნამენტებიც მუზეუმების კარადების უჯრებსა და პირად კოლექციებში ჩაკარგული შეუსწავლელ გროვებად რჩებოდა. არტეფაქტებისა და არქეოლოგიური ძეგლების ამ ქაოსში ისტორიული ლოგიკა არ იკითხებოდა. წმინდა წერილები, რომლებიც ისტორიულ წყაროებად ხშირად გამოიყენებოდა, ამ მხრივ გამოუსადეგარი იყო. როგორი უნდა ყოფილიყო უშორესი წარსულის მოვლენების თანმიმდევრობა? სხვადასხვა ხალხი იყენებდა თუ არა ქვის იარაღებს, ან ამზადებდა თუ არა ლითონის ხმლებს? როგორი იყვნენ ისინი? მართალი იყო ჯონ ობრი, როცა ივარაუდა, რომ ბრიტანეთსა და სხვა ევროპულ ქვეყნებში ის ხალხი ცხოვრობდა, რომლებიც ამერიკის კონტინენტის მკვიდრი ხალხების მსგავსნი იყვნენ. არავინ იცოდა, რომაელებამდე ევროპაში რა სახის საზოგადოებები სახლობდნენ. ცოტა ევროპელი თუ აღიქვამდა არქეოლოგიას ისე სერიოზულად, როგორც დანიელები. რომაელებს დანია არასოდეს დაუპყრიათ, რაც იმას ნიშნავდა, რომ მისი ხალხი თავისი ქვეყნის უძველესი მემკვიდრებისადმი ჭიდრო კავშირს გრძნობდა. მათი შესწავლის ერთადერთი გზა კი არქეოლოგია იყო. შესაბამისად, ეს დარგი ქრისტიანობამდელი არტეფაქტებისადმი ძლიერი პატრიოტული ინტერესის ფონზე განვითარდა. თუმცა დანიელი არქეოლოგებიც თავიანთი ინგლისელი და ფრანგი კოლეგების მსგავსად არქეოლოგიური აღმოჩენების მწყობრი ისტორიული მონაყოლის ჩარჩოებში ჩასმის პრობლემის წინ დადგნენ. შემთხვევითობა არაა, რომ ქაოსიდან წესრიგის დამყარების პირველი მცდელობები სწორედ სკანდინავიასთანაა დაკავშირებული. 1806 წელს დანიის მთავრობამ არქეოლოგიური ძეგლების დასაცავად ანტიკვართა კომისია ჩამოაყალიბა და ეროვნული მუზეუმი დააარსა. 1817 წელს მისმა წევრებმა კრისტიან იურგენსენ ტომსენს 1788-1865 წლები დაავალეს ეროვნული კოლექციები მოეწესრიგებინა და გამოეფინა. იმ დროისთვის არტეფაქტები ეკლესიის სხვენში ინახებოდა. ტომსენი მდიდარი ვაჭრის შვილი და მონეტების კოლექციონერი იყო. თანმიმდევრულობისა და სიზუსტისადმი სიყვარული მას მუზეუმის მოწესრიგებისთვის იდეალურ კანდიდატად აქცევდა. ნებისმიერი, ვინც მონეტების შეგროვებას სერიოზულად უყურებს, ძალაუნებურად ხდება დამხარის ხეპელიც, რომელიც ნივთებს სტილის მიხედვით თანმიმდევრულად აწყობს. ამასთან ტომსენი, როგორც ჩანს, ადამიანებთან შეხვედრისა და საუბრების გამისაგან დიდ სიამოვნებას იღებდა. ამას დაურთეთ წერილების წერის ნიჭიც, რომლის წყალობითაც მას მთელი დანიის მასშტაბით და მის საზღვრებ გარეთაც ბევრი ნაცნობი ჰყავდა და მუზეუმის იდეალურ თანამშრომელს მიიღებთ. გულმოდგინე ტომსენმა კოლექციების აღწერილობის დავთრებსა თუ საბუღალტრო წიგნებში შეტანა დაიწყო. სწორედ ისე, როგორც ბიზნესის წარმოებისას აკეთებენ. თითოეულ ობიექტს საკუთარი ნომერი მიაკუთვნა. ახალი შენაძენებიც მაშინვე კატალოგში შედიოდა და ინომრებოდა. ამ გზით ტომსენს მუზეუმში არსებულ ნებისმიერ ობიექტზე მყისიერად მიუწვდებოდა ხელი. სულ რაღაც რამდენიმე თვეში კატალოგში 500 არტეფაქტი შეიტანა. კატალოგისა და დავთრის წარმოების რუტინული საქმის შედეგად მრავალფეროვან პრეისტორიულ არტეფაქტებს გაეცნო. კოპენჰაგენის კოლექციებს შორის იყო ადრეული სამონადირეო არქეოლოგიური ძეგლებიდან ამოღებული ათასობით ქვის იარაღი, ქვის ცულები და ხელეჩოები. საჭრელი ხელსაწყო ტარზე სწორი კუთხით დამაგრებული წვეტიანი დაბოლოებით, რომლებიც შორეულ წარსულში ხეზე მუშაობისას გამოიყენებოდა. აქვე იყო ქვის დახვეწილი ხანჯლები, ბრინჯაოს ხმლები და მრავალი გულსაბნევი. ნივთთა კატალოგიზირება კი იყო შრომატევადი საქმე, მაგრამ ამ
ქვის ცულებისა თუ პატარა დანების, ბრინჯაოს ხელოჩოების, ფარებისა და შიგადაშიგ ოქროს ორნამენტების გროვისთვის აზრის მიცემა სხვა სახის სამუშაოს მოითხოვდა. ტომსენმა შეამჩნია, რომ კოლექციათა უმრავლესობის წყარო ის სამარხები იყო, რომლებშიც ადამიანებს თიხის ჭურჭლისა თუ ქვის ცულების გვერდით, ასევე ზოგჯერ გულსაბნევებითა და სარჭებით მორთულებს ასაფლავებდნენ. სამარხის ძღვენთა შემადგენლობები ერთმანეთისგან განსხვავდებოდა, რასაც არტეფაქტების ხარისხობრივი განვითარება განაპირობებდა. მრავალი სამარხის შესწავლის მერე ტომსენმა აღმოაჩინა, რომ ზოგიერთ საფლავში ლითონიც მოიპოვებოდა, მაშინ როცა სხვებში მხოლოდ ძვლისგან ან ქვისგან ნაკეთი არტეფაქტები იყო. შედეგად მან გადაწყვიტა კლასიფიკაციის ერთეულად ის ბაზისური მასალა აიღო, რომლითაც იარაღი დაამზადეს. 1816 წელს მან დანიის ისტორია სამ ფაზად დაყო, მათგან ყველაზე ადრინდელს, რომელიც დღევანდელი გაგებით პრეისტორიულ ხანას შეესაბამება, დამწერლობამდელი ისტორია, წარმართული პერიოდი უწოდა. მან ეს დრო თავის მხრივ სამ პერიოდად დაყო: ქვის ხანად, ბრინჯაოს ხანად და რკინის ხანად. სწორედ ასე გაჩნდა ცნობილი სამი ხანის სისტემა, რომელმაც პრეისტორიული წარსულის ჩვენეული აღქმა სრულიად გარდაქმნა. სამი ხანის სისტემა თავიდან ბოლომდე ტომსენის მუზეუმის კოლექციებს ეფუძნებოდა. ქვის ხანად ის პერიოდი განისაზღვრა, როცა ხელსაწყოებისა და იარაღისთვის მხოლოდ ქვა და ირმის რქა, ძვალი და ხე გამოიყენებოდა. მას ბრინჯაოს ხანა მოსდევდა, თავისი ბრინჯაოსა და სპილენძის არტეფაქტებით. შემდეგ კი მოდიოდა რკინის ხანა, როცა ადამიანებმა რკინის იარაღების გამოყენება დაიწყეს. ტომსენმა პრეისტორიული წარსული სწორედ ამ სამ ხანაში მოაქცია. მან ეს დროითი ჩარჩო სირთხილით შეიმუშავა და ამისთვის ხელშეუხებელ სამარხებსა და საცხოვრებელ სივრცეებში ნაპოვნი ნივთების სხვადასხვა ჯგუფს დაეყრდნო. მარტივია, რომ ტომსენი მუზეუმის ნივთებზე გადამკვდარ კურატორად წარმოვიდგინოთ, მაგრამ ის ასეთი სულაც არ ყოფილა. მის სამუზეუმო გალერეებში ამ სამი ხანის არტეფაქტები კი იყო გამოფენილი, მაგრამ ისინი დამთვალიერებლებს გაცილებით მეტ სთავაზობდა. ტომსენი მიზანმიმართულად გაისარჯა, რომ მუზეუმის სტუმრებს არქეოლოგია ნივთებთან კი არა ადამიანებთან დაეკავშირებინათ. ტომსენი მუზეუმის ვიზიტორებს იმ ყორხნებზე უყვებოდა, რომლებიც უხვად იყო სასოფლო მიწებზე და მათში უხსოვარ დროს მცხოვრები კაცები და ქალები განისვენებდნენ. უყვებოდა ოქროსა და ბრინჯაოს ორნამენტებზე, რომლებიც ერთ დროს ქალის მკერდზე გიაფავდნენ ან დიდი ხნის წინ მივიწყებულ ბრძოლის ველზე ირეკლავდნენ მზის სინათლეს. მუზეუმი კვირაში ორი დღე იყო ღია, შემდეგ უფრო მეტი დროითაც. ყოველ ხუთ შაბათის ორ საათზე ტომსენი სტუმრებს ენთუზიაზმით ათვალიერებინებდა იქაურობას და ახალგაზრდა გოგოებს ყელზე უძველეს ოქროს ყელსაბამებსაც კი არგებდა. ის მათ თვალწინ წარსულს აცოცხლებდა. ტომსენმა ერთადერთი წიგნი დაწერა: მოკლე გზამკვლევი ჩრდილოეთის ანტიკურ სამყაროში, რომელიც 1826 წელს გამოიცა და მკითხველი მთელი ევროპის მასშტაბით იპოვა. მასში ტომსენმა აღწერა თავისი სამი ხანის სისტემა, რომელიც მარტივიც იყო და მუზეუმის კარგად დოკუმენტირებულ კოლექციებსაც ეყრდნობოდა. ტომსენის სამმა ხანამ, როგორც იქნა გაფანტა ბურუსი, სამი ხანის სისტემა გასაოცრად მოკლე პერიოდში იქცა იმ მთავარ დროით ჩარჩოდ, რომელიც პრეისტორიული წარსულის პერიოდებად დანაწევრებისთვის გამოიყენებოდა. არქეოლოგია გათხრებსა და საველე აზომვებს ეფუძნება, თუმცა ლაბორატორიული კვლევაც არანაკლები მნიშვნელობისაა. ტომსენი ნამდვილად არ ყოფილა ველზე მომუშავე. ის უპირველეს ყოვლისა მუზეუმის კაცი იყო. მისი კარიერაც მუზეუმის გალერეებში შეიქმნა. გათხრებში მან მხოლოდ ერთხელ, 1845 წელს მიიღო მონაწილეობა, როცა თავის კოლეგასთან ერთად ბრინჯაოს ხანის სამარხი გამოიკვლია. გარდაცვლილი კაცის ცხედარი დაეწვათ, მისი ხმალი და დახვეწილი ყელსაბამი გარეთ, ხარის ტყავზე ესვენა.
ტომსენის გათხრები იმითაა გამორჩეული, რომ შედეგებს ზედმიწევნით იწერდა, რაც სიზუსტისა და დეტალებისადმი ყურადღების მოყვარული მისი გონების დამსახურებაა. ტომსენი თავისი დროის უდიდეს ნაწილს პატარა აღმოჩენებსა და უმცირეს არტეფაქტებს უთმობდა, მაგრამ მან ასევე წარსულის დიდი სურათის აღქმაშიც მოახდინა რევოლუცია, სამი ხანის სისტემის შექმნით არქეოლოგიისა და არქეოლოგიური კლასიფიკაციის თანამედროვე მეცნიერება დაიბადა. თუმცა ის, რომ ეს სამი ხანა დროში ერთმანეთს მოსდევდა, კვლავ საჭიროებდა დამტკიცებას. ასევე საჭირო იყო მათი დათარიღებაც. 1828 წელს უნივერსიტეტის ახალგაზრდა სტუდენტი იენს იაკობ ასმუსენ ვორსო 1821-85 წლები ტომსენს ეწვია. ის უკვე დიდი ხნის წინ დაინტერესებული იყო არქეოლოგიით და ანტიკვარულ ნივთთა მოზრდილი კოლექციის შეგროვებაც მოესწრო. გამორჩეულად გონიერმა ვორსომ მუზეუმში უხელფასო მოხალისედ დაიწყო მუშაობა. თუმცა მალევე ტომსენის უკმაყოფილება დაიმსახურა, რადგან საკუთარი აზრების გამოთქმა არ აშინებდა და წერაც კარგად გამოსდიოდა. საბედნიეროდ მეფე კრისტიან მერვე ვორსოს ნააზრევს მხარს უჭერდა და ახალგაზრდა კაცის კვლევა დააფინანსა კიდეც. ვორსოს პირველი წიგნი, დანიის პირველყოფილი სიძველენი, 1853 წელს გამოიცა, ინგლისურად კი 1859 წელს ითარგმნა. ეს სამი ხანის სისტემაზე შექმნილი ბრწყინვალე ესეი იყო. ფორსუ ამტკიცებდა, რომ დანიის ადრეული წარსული არქეოლოგიური ძეგლების გათხრების გარეშე ვერაფრით დაიწერებოდა და ამ პროცესში არტეფაქტები ისევე უნდა გამოიყენებინათ, როგორც ისტორიკოსი იყენებს დოკუმენტებს. მეფე ისე იყო ახალგაზრდა ვორსოთი აღფრთოვანებული, რომ ბრიტანეთის კუნძულებზე ვიკინგების ნაშთების შესასწავლად გაუშვა. ვიკინგები მერვე და მეთერთმეტე საუკუნეებს შორის ცხოვრები მეზღვაურები და ვაჭრები იყვნენ. ამ მოგზაურობის ნაყოფი გახდა მეორე წიგნი, რის საფუძველზეც მეფემ ვორსო სიძველეების დაცვის ზედამხედველად დანიშნა. ვორსო გამუდმებით მოგზაურობდა, აღნუსხავდა არქეოლოგიურ ძეგლებს და ბევრ მათგანს განადგურებისგანაც იცავდა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მან ქვისა და ბრინჯაოს ხანების არაერთი დახურული სამარხე გათხარა და მიწის ზედაპირზე ადამიანთა ნაშთებთან ერთად მათი ქონებაც ხმლები და ფარები, თიხის ჭურჭელი და ტყავის სამოსის ნარჩენები ამოიტანა. ამგვარმა მიგნებებმა სხვადასხვა ხალხისა და მათი ტექნოლოგიის ამსახველი კადრები გააცოცხლა. ამ გზით იმისთვის თვალის შევლება გახდა შესაძლებელი, თუ როგორ ვითარდებოდა დროში სამი ხანის სისტემა. ვორსოს გათხრები უდიდესი მნიშვნელობის იყო. მისმა გულმოდგინე დაკვირვებებმა დაადასტურა, რომ ტომსენს სამი ხანა მართლაც სწორი თანმიმდევრობით დაელაგებინა. ვორსოს საველე სამუშაოებამდე ეს სქემა მთლიანად სამუზეუმო კოლექციებს ეფუძნებოდა. ახლა კი მას გათხრების შედეგებიც უმაგრებდა ზურგს. თავისი მუშაობით ვორსომ ცხადყო, რომ არქეოლოგიას წარსულის შესახებ ფაქტების მოპოვება შეეძლო. როცა სამხრეთ დანიაში, ჭაობში, ქალის კარგად შემონახული გვამი აღმოაჩინეს, ტრადიციონალისტები, რომლებსაც ლეგენდების სწამდათ, იმის მტკიცებას მოყვნენ, რომ სხეული ადრეული შუა საუკუნეების ლეგენდარულ დედოფალს კუნჰილდს ეკუთვნოდა. ვორსო მათ საჯაროდ შეეწინააღმდეგა და დაამტკიცა, რომ ქალი რკინის ხანაში ცხოვრობდა. ვორსოს კვლევა მეტწილად ყორღნებს ეხებოდა. ეს გასაკვირი არაა, რადგან დანიის წარსულის მნიშვნელოვანი ნაწილი სწორედ მსგავს მონუმენტებში შემონახულიყო, თუმცა არა მთლიანად. ქვეყნის სანაპირო ზოლის გასწვრივ უფრო ადრეული პერიოდების ნიჟარების ასობით გროვა მოიპოვებოდა. ხამანწკებისა და სხვა მოლუსკების ნიჟარათა უზარმაზარი მასები იყო. ზოგი უბრალო ნაგვის გროვას წარმოადგენდა, თუმცა სხვებზე ერთ დროს ადამიანები ცხოვრობდნენ და სახლებსაც აშენებდნენ. პირველი ადამიანი, რომელმაც მსგავსი ადგილები გამოიკვლია, იაპეტუს სტინსტრუპი 1813-1887 წლები, კოპენჰაგენის უნივერსიტეტის ზოოლოგიის ცხოველების შემსწავლელი მეცნიერება პროფესორი იყო.
ის მსგავს ძეგლებს ტერმინით კიოკენ მოდინგერ მოიხსენიებდა, რაც სამზარეულოს ნაყარებად ითარგმნება. ნაყარების აღნიშნული ინგლისური სიტყვა მიდნს დანიური სიტყვიდან მოდის და სამზარეულოს ნარჩენებს აღნიშნავს. ნაყარების არში გარკვევის ერთადერთი გზა იმ ცოცხალი არადასავლური საზოგადოების შესწავლა იყო, რომელთა მენიუც ძირითადად მოლუსკებისგან შედგებოდა. სტინტსტრუპი და მისი კოლეგები, რომელთა შორის გამორჩეულად აღსანიშნავია ინგლისელი არქეოლოგი ჯონ ლაბოკი, განსაკუთრებულად დაინტერესებულები ცეცხლოვანი მიწის არქიპელაგის მკვიდრი მოსახლეობით იყვნენ, რომელებიც კონტინენტის სამხრეთ წვერში ცხოვრობდნენ. ჩარლზ დარვინს ეს ხალხი ბიგლით მოგზაურობისას დაეხასიათებინა. მას და სიმართლე ითქვას ლაბოქსა და სტინსტრუპსაც ამ ხალხის უნარებზე დაბალი წარმოდგენა ჰქონდა. მათ აღწერდა როგორც მოლუსკების შემგროვებლებად, პრიმიტიული ცხოვრების წესით. ფორცვების შესასწავლად დანის მთავრობამ ამჯერად სამი მეცნიერისგან შემდგარი კომისია დანიშნა, რომელთა შორის სტინსტრუპი და ვორსოც იყვნენ. დასახმარებლად სხვა მეცნიერებსაც უხმეს. მათ შორის ზოოლოგსაც, რომელსაც ნიჟარათა ამოცნობა ევალებოდა. ვორსომ ნიჟარის არაერთი გროვა შეისწავლა. ყველაზე დეტალურად ნიჟარის ის ბორცვი იკვლია, რომელიც ნილგარდთან გზების გაყვანისას იპოვეს. ბორცვის განივად გაკვეთით ხამანსკის ნიჟარებისა და ორ კარედიანი ნიჟარების სქელი ფენა გამოაშკარავდა. მან ასევე ირმის რქისაგან დამზადებული შუბის წვერები, ქვის იარაღები, კერები და იმის ნიშნები აღმოაჩინა, რომ ეს ადგილი დიდი ხნის განმავლობაში იყო დასახლებული. მეილგარდი დაახასიათა როგორც ისეთი ადგილი, სადაც ჭამდნენ. სტინსტრუპი და ვორსო თავიანთ დროს წლებით უსწრებდნენ. მათ არამხოლოდ არტეფაქტები შეისწავლეს, არამედ ნაყარებში ნაპოვნი მოლუსკების სახეობებიც აღმოსხეს. ეს იყო პირველი კვლევა იმისა, თუ როგორ ცხოვრობდნენ ადრეული ადამიანები. ამასობაში ვორსოს კოლეგები ტორფის ჭაობების, ფენებისა და მათში შემორჩენილი მცენარეების დახმარებით უძველესი კლიმატის ცვლილებას იკვლევდნენ. როცა გამყინვარების პერიოდი დასრულდა, ყინული შრეების გარშემო არსებული ღია სივრცეები ყინვაგამძლე არყის ტყეებმა ჩაანაცვლა. მერე კიდევ უფრო რომ დათბა, არყის ხეების ადგილი მუხის ტყეებმა დაიკავა. სტინსტრუპმა გადამფრენი ჩიტების ძვლებიც კი ამოიცნო და მათი დახმარებით დაადგინა, რომელ სეზონზე იყენებდნენ ნაყარებს. ეს ჭეშმარიტად რევოლუციური არქეოლოგია იყო, რომელიც ყურადღების ცენტრში უძველეს გარემოპირობებს აქცევდა. სტინსტრუპმა თავისი ნაშრომი იქამდე ერთი საუკუნით ადრე გამოაქვეყნა, სანამ კვლევის მისეულ მეთოდებს საყოველთაოდ აღიარებდნენ. ვორსო ათწლეულების განმავლობაში იყო სკანდინავიური არქეოლოგიის წამყვანი ფიგურა. ის კოპენჰაგენის უნივერსიტეტში პრეისტორიას ასწავლიდა. ეს იყო პირველი პრეცედენტი სკანდინავიაში. უნივერსიტეტიდან წასვლის მერე, 1866 წელს ეროვნული მუზეუმის დირექტორი გახდა და ეს თანამდებობა სიცოცხლის ბოლომდე ეკავა. მისი სიკვდილის დროისთვის სკანდინავიური არქეოლოგია კონკურენტებზე წლებით წინ გაჭრილიყო. ვორსოს მიერ სამი ხანის სისტემის საგულდაგულო გამოყენება და ნაცხოვრები ფენების დეტალურმა კვლევამ ჩრდილოეთ ევროპაში არქეოლოგიის ზოგადი თეორიული ჩარჩო შექმნა. მომდევნო ათწლეულებში, ანუ მას მერე, რაც სამი ხანის სისტემა და ყოველგვარი პრეისტორიული არტეფაქტის დეტალური კლასიფიკაცია მთელ ევროპაში კვლევის რუტინულ საფუძვლად იქცა, ვორსოს მონახაზი გაცილებით დაიხვეწა. ტომპსენმა და ვორსომ საფუძველი ჩაუყარეს ევროპულ პრეისტორიულ არქეოლოგიას და ზოგადად არქეოლოგიასაც. სამი ხანის სისტემამ პრეისტორიული წარსული ზოგად წესრიგს დაუმორჩილა. ქვის ხანას ეკუთვნოდა სომის ცულებიც, ფრერის აღმოჩენებიც, ჰომო ერექტუსიც, ნეანდერტალელებიც და
ადრეული მიწათმოქმედის საზოგადოებებით. ბრინჯაოსა და რკინის ხანა წარსულის შედარებით გვიანდელ პერიოდებს მოიცავდა და შუა აღმოსავლეთისა და სხვა ცივილიზაციების გამოჩენამდე გრძელდებოდა. ეს ზოგადი დროითი ჩარჩო იმ ერთგვარ ხიდად იქცა, რომელმაც ჩვენთვის ცნობილი ყველაზე ადრეული ძეგლები გაცილებით გვიანდელ პერიოდებს დაუკავშირა. თუმცა თეთრი ლაქები კვლავ ამოსავსები რჩებოდა. სამხრეთ-დასავლეთ საფრანგეთის მდინარეთა დაბლობებისა და შვეიცარიის ტბების მნიშვნელოვანი აღმოჩენები სულ მალე ამ სიცარიელებს გასაოცარი მონადირე საზოგადოებებითა და დახვეწილი მიწათმოქმედი თემებით დაასახლებდა.